მაშინ, როდესაც საშინელი სამოქალაქო ომი იყო თბილისში, აი ჩვენ თვალწინ როცა მართლა დაინგრა თბილისი და მარტო შენობები კი არ დაინგრა, ჩვენ სულებში ძალიან ბევრი რამ დაინგრა მაშინ და დღემდე ვერც მოვერიეთ იმ სიძულვილს და გაბოროტებას. მე ვცხოვრობდი დეიდაჩემთან ბარნოვის ქუჩაზე. დეიდაჩემი, რომელსაც მაშინ ძალიან უჭირდა, რა თქმა უნდა, მაგრამ ყველაფერს აკეთებდა იმისთვის, რომ მე ფრანგულისთვის არ დამენებებია თავი და რაღაც უცნაური, აი მართლა რაღაც განგების ძალით, აი სახლში ბარნოვის ქუჩაზე, ბარნოვის 26-ში დიდი ეზო ქონდა ასეთი სახლი და აი ჩვენი ბინის მოპირდაპირე მხარეს ცხოვრობდა ერთი ფრანგი ქალი, მადამ ბოვიზაჟ, მარტოხელა. საერთოდ არავინ არ ყავდა, მოხუცი და არავინ იცოდა საიდან გაჩნდა ამ საბჭოთა საქართველოში ეს მადამ ბოვიზაჟი, რომელმაც ოდნავ იცოდა ქართული, სწავლობდა და ცდილობდა ქართულად რაღაცები ეთქვა. პრინციპში იყო აბსოლუტური ფრანგი ქალი, ყველას და ყველაფერს მოწყვეტილი და მე ბავშვი ვიყავი, 13-14 წლის არც კითხვები დამისვამს და ასე მეგონა რომ ის საერთოდაც არავინ არ ყავდა, არც ახალგაზრდა არასოდეს არ იყო, მართლა მქონდა ეს გაცდა, რომ აი პირდაპირ ასეთი გაჩნდა და ასეთი ჩასახლდა ბარნოვის 26-ში. მას les anglots de violon de l'automne blesse mon cœur d'une langueur monotone tout suffocant et blêmant son leurre je me souviens le jour ancien et je pleure et je m'en vais au vent mauvais qui m'emporte de ça de là pareil à la feuille morte. Eluaris 42 წელს დაწერილი ლექსი თავისუფლება, რომელიც საიდან გაჩნდა, ეს ჯერ კიდევ ომის წლები იყო, ალბათ 45 წელი დაახლოებით, როგორ მოხდა, როგორ გადმოკვეთა ამ თავისუფლებამ რკინის ფარდა, როგორ მოხდა მადამ ბოვიზაჟის ხელში, ეს სრულიად წარმოუდგენელი და აუხსნელია მართლა, არ ვიცი როგორ მოხდა. იმიტომ რომ ეს ყველაფერი ეხებოდა თავისუფლებას. აი იმ თავისუფლებას, რომელზედაც ჩვენ ხმამაღლა საბჭოთა საქართველოში ვერც ვაპარაკობდით, მაგრამ რომელზეც სულ ფიქრობდით, სადღაც ვოცნებობდით და უცებ აი ესეთი რაღაცნაირი ხელშესახები გახდა ამ ლექსი. ჩემი ბავშვობის რვეულებზე და ხეთა კანზე, ქვიშაზე, თოვლზე მე ვწერ შენს სახელს. ყველა წაკითხულ ფურცელზე და სულ თეთრ ფურცელზე, ქვაზე და სისხლზე, ქაღალდზე, ფერფლზე მე ვწერ შენს სახელს. ამ მოოქროვილ სურათებზე, მეომრის ხმალზე, მეფის გვირგვინზე მე ვწერ შენს სახელს. ჯუნგლის გულზე და უდაბნოზე, კურდღლის ბალახზე, ჩიტის ბუდეზე, ახალგაზრდობის მოძახილზე მე ვწერ შენს სახელს. ჩემი ლაჟვარდის ნაგლეჯებზე, ტბორში ჩაძირულ ხავსიან მზეზე, თვალეზე ტბაში მე ვწერ შენს სახელს. ჰორიზონტამდე გაშლილ ველებზე, ფრინველთა ფრთებზე, ჩრდილთა წისქვილზე მე ვწერ შენს სახელს. დილის რიჟრაჟის ყველა პეშებზე, ზღვაზე, გემებზე, ჩვენს წინ გადაშლილ მთათა გრეხილზე მე ვწერ შენს სახელს. ღამით ამთებულ ლამპარზე და ჩამქრალ ლამპარზე, ჩემი სახლების ერთობაზე მე ვწერ შენს სახელს. ჩემი სარკის და ჩემი ოთახის შუაზე გაჭრილ ნაყოფზე და ჩემი ლოგინის ყრუ ნიჟარაზე მე ვწერ შენს სახელს. ჩემს ღორმუცელა კეთილ ძაღლზე, მის ყურებზე და მოუქნელ თათზე მე ვწერ შენს სახელს. შეხმატკბილებულ სხეულებზე, მეგობრის შუბლზე, ყველა გამვლელის გამოწვდილ ხელზე მე ვწერ შენს სახელს. გაოცებათა ნათელ მინაზე, გახსნილ ტუჩებზე, გარინდებაზე, ბევრად მაღლა მე ვწერ შენს სახელს. ყველა დარბეულ თავშესაფარზე, ჩამქრალ ნათელზე, მოწყენილობის ყრუ კედლებზე მე ვწერ შენს სახელს. ვნებისგან დაცლილ არყოფნაზე, თვად გაშიშვლებულ მარტოობაზე, სიკვდილის ბიჯზე
მე ვწერ შენს სახელს ჩემს დაბრუნებულ ჯანმრთელობაზე გამბედაობის გამქრალ უნარზე უმოგონებად რჩეულ იმედზე მე ვწერ შენს სახელს და ერთი სიტყვის უშრეტი ძალით ახლად ვიწყებ გასულ ცხოვრებას მე დავიბადე რომ შენ შეგიცნო და შენ დაგარქვა ეს სახელი თავისუფლება